سلام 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 Kartuelle street artist ist Kartuelle da heute. Kochis khalavani albat, kha? Kochis khalavani. Wow, მაინც რა, ზოგადად უფრო ხატვარს უფრო ეუბნები ხოლმე რომ ხატვარი ვარ, ვიდრე კოჩის. ხო, ანუ რა იმაზე ხატავ რა ქვია. მედიაში. მედიუმზე რა მნიშვნელობა აქვს, ანუ რა ხატო და ხელოვნება, ხელოვნება. გვითხარი მაგ სფეროში რა ხდება საქართველოში. ზოგადად ჩემთვის მე რამდენიმე წელია რაც გავიგე, ესე თუ არსებობს მენ და გვყავდა მაგარი ქართველი არტისტები. ანუ ხედავდი, მაგრამ აი სახელი მუსაქებურია ეს აქამდე არ ვიცოდი რა. იცი რა, ახალი კულტურა არის რეალურად საქართველოში. იქ ბოლო წლები რაც უკვე მე მახსოვს 2-3 წლის წინ აქ უცხოელები ჩამოდიოდნენ, ვისაც ეს ანუ ევროპიდან, ვისაც ანუ ვინც იცის რა, და აქცევს დავუშვათ ყურადღებას, ეხლა მეც ვაქცევ ყურადღებას, მაგრამ ხო მეც არ ვაქცევდი აქამდე. მაგი ალბათ მაგი თუ საქართველოში გამორჩეული ქუჩის ხელოვნება არის რა, და სულ დადიოდნენ და ეძებდნენ რაღაც ახალ რაღაცებს, და მახსოვს ეგ რა, რამდენიმე წლის წინაც კი რა, რა ძალიან კარგ იმეზე ვართ ხო დონეზე, როგორც ქვეყანა. იცი რა, უკეთესი შეგვიძლია, პოტენციალი გაცლებით დიდი გვაქვს გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი ბეტონის მინდა კედლები არის პოტენციური. დევიზი ახლა მოსახატი კიდე ბევრი. მე მერიას უნდა დაუპარტნიორდა. ანუ დაასმერია ჩემს დამოუკიდებლად. არა, ნუ თანამშრომლობაში რა, ეხა უკვე ისე ხდება ხოლმე, რომ მერიაც ძალიან აქტიურად არის ამ ყველაფერში ჩართული. ცალკეული ფესტივალები სტარდება, ეხა ყველაზე ესეთი მიმდინარე არის ნიკოს პროექტი, ნიკო მოვმენტის ქუჩის ფესტივალი, თიმ გეითფილის მომავალ ფესტივალი, პირველი პრეცედენტი იყო და საკმაოდ ესეთი მასშტაბური გამოვიდა და როგორ ქვია? თბილისი მიურალ ფესტივალ. ვაუ. ეს არის ბერლინის ანალოგი, გადმოკატავებული, მორგებული ქართულზე და გააკეთეს. და პირველად ჩაატარეს ახლა? მაგარი. კი, პირველად ჩაატარეს. იმის ბოდიში გაწყვეტინებოდი. ის რო გვექნება. მაგრამ აწყვეტინე. წარმოწყვეტეს და ანუ ერთი კითხვა დავუსვით და ჯერ ვერ მოპასუხე. ხოლმე ვერ მივერთე. არა, შეიძლება. ეხა მომეთქვით. თანხო ვამუშავებთ ამ იმის პოდკასტის იდეას, რა და პოდკასტის ლინკში, სადაც იქნება, სადაც იდება ხოლმე YouTube-ზე, Spotify-ზე, SoundCloud-ზე, Apple-ზე, ლინკში უნდა ჩავდოთ ხოლმე ყველაფერი, რასაც ვახსენებთ, რა მე ეს ჩვენი ძმა რო გყოლება ის გააკეთებს მაგას, რა დაგვიდგება გვერდში, რომ თქვენ აი Mural Fest-ის ლინკი რო ჩადო, მუსეს ეს რა ქვია, მუსა G რო ჩადო, ანუ ეგეთ ახსენები დავიმახსოვროთ. კი და YouTube-ზეც შეურლია ჩვენ მეგობრებს, რომ კითხები დაგვიწერონ, იმიტომ რომ ძალიან ის ვართ რა ქვია, ყოველ დღე თუ არა კვირაში რამდენიმე ჯერ მაინც ნახულობ თუ ამოწმებთ და გავგზავნოთ კითხვაზე რაც იყო Mural Fest-ზე. ხო, გადავყავით. კითხვა იყო რა ეტაპზეა, რა რამდენად გამვითარებულია ეგ ინდუსტრია და ექსპერო საქართველოს. მე დავამატებ პარემ ერთ კითხვას, ანუ ერთიანად ყველაფერი ერთიანად მოგცეთ ეს ის რა ქვია პაკეტი და გავჩერდები. არი მაგის ტურიზმი არის ეგეთი რაღაც, ანუ მიურალ ტურიზმი ეგეთი რაღაც გამიტარეს, რომ ტიპები იმენა მაგისტრს ჩამოვიდნენ, რომ აქ რაღაც ჩამოვიდნენ და არტი დაათვალიერონ ქუჩას. გოდი ჯერ პირველი კითხო და მერე მეორე. ხო, პირველ კითხოს რაც შეეხება, ეხა უკვე მართლა წამოვიდა ეს ტენდენცია, რომ საკმაოდ ესე გაფართოვდა ეს მაგ თვალსაზრისით ეს კულტურა საქართველოში. არ სწავლის ესე, არ სწავლის მწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი. ანუ ეს ისეთი რაღაცა არის, რომ ესე სწავლით შეიძლება აი ვიღაც რომ ეკითხება რაღაცას ავუხსნა და უთხრა, მაგრამ ესე კოლეჯი ან რაღაცა კურსები მაგაზე მქონდა იდეა და ბევრი მეხვეწება სხვათა შორის, რომ იქნებ რაღაცა. მე მგონი ეგ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეიძლება აინტერესებდეს. მაქვს ესე იდეურად მაქვს მაგის როლი, რომ საბოლოო ჯამში ხო მივიდეთ იქამდე, რომ რაღაცა
სწავლის უშუალოდ ტექნიკური თუნდაც განათლება მაგის არსებობს. შეიძლება უბრალოდ მაგრამ თუ არ წადა ხო არ ეწოდინა რომ მაგის ნიჭი აქვს რა. იცი რა ესე ცდის დონეზე არც არის საჭირო რომ ვიღაცამ რაღაცა გასწავლოს ახლა არც ერთი დღეს ვინც არის საქართველოს მოღვაწე სტრიტ არტისტი არავის არაფრისგან არავისგან არ მოსწავლია. ყველა თვითნასწავლელი არის აბსოლუტურად. მე მგონი ეგ არის უბრალოდ რაღაც მიმდევრობაა შენ რომ მიმდევრები გეყოლება და ყავს უკვე ხო ან როგორც აი ბოხუა რო არის ცნობილი ქართველი ლოგოს დიზაინერ ქართველი ამას არ შორის დონეზე ტიპი პირველი არის ალბათ ერთ-ერთი ტოპ 5-ში არის და მაგის მიმდევრები ვინც არიან ბოხუისტები ქვიათ როგორც ისე და ყველანი თვითნასწავლები არიან ხა უბრალოდ იმან რაღაცა ანუ ესეთი ადამიანები რაღაცას შეაგონებენ რაღაც ტენდენცია შექმნა რომელიც მე როგორ სხვა ხა მოძრაობა შექმნა მაგის ტალღაზე დაჭიდა ხა ხო მაგრამ შეიძლება ხა იმანაც როგორც ვიცი რამოდენიმე დიზაინერი თავის ფრთის ქვეშ ან რაღაც ვიღაცა რომ შემოიკედლო და რაღაც შენთან ერთად წაიყვანო და იდეების დონეზე ვამბობ რა შეიძლება ჩემთვის ცოტა რთული არის ეგ ამბავი იმიტომ რომ ძალიან მიყვარს დამოუკიდებლად მარტო მუშაობა რა მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ძალიან კარგად ხატავს, ყოველთვის მირჩევნია ხოლმე, როცა პროექტს ვაკეთებ, სულით გული თავიდან ბოლომდე მე მივიყვანო დაწყებიდან ბოლომდე რა, ანუ არ ვიცი, წვალებ. უფრო კომფორტულად. ბევრი მეუბნება, რომ აი რატო წვალობ, მაგრამ საბოლოო ჯამში ალბათ მოგიწევს რაღაც ხრევ დელეგირება და გუნდის შექმნა და რაღაც. აი იცი რა, თვითონ უშო. პროცესი მომწონს იმდანაც, რომ აი 16 საათი, 18 საათი გადაბმულად მიხატავს, ისე რომ აი შესვენება მხოლოდ ჭამა და რაღაც 1-2 წუთი ყავის დალევა. სხვა მხრივ აი სუფეგზეროდ კეხა რა, ღამის დილის 5 საათზე, 6 საათზე მან სულ ვარ სახში და აი კიდე ერთი საათი იმდენადე მეშვიყავ ეიფორიაში, რაღაც სიხარულის რომ რაღაცა ბოლომდე მივიყვანე და დავასრულე და კიდე რაღაც ახალი შეომატე კედლებს თუ გარემოს. ვერ ვიძინებდი ფიზიკურად რა. მან და ალბათ გაწყვეტილებას მიიღება მოგიწევს იმ ეტაპამდე რომ მიხვალ რომ აი შეიძლება ერთ კვირაში ეხა დღეს თუ რაღაცა ერთ შეკვეთას იღებ, მე რა შეიძლება აიღო 20 შეკვეთა და უკვე გუნდი დაგჭირდება და ეგ ეხა ეგრე ხა მართლა და შემიტაკეთებ ყველაფერს. ერთი თვე, ანუ თვე თვე ნახევარი მინიმუმ. აი ეფექტურობის ამბავია რა, მოგიწევს. შენ უკვე ანუ სკეილინგ ასე თუ ბიზნესის გაზრდის. კი ხო, ეგრე დავინახე მე შენი. აი ხო და მან აი მაგ თვალსაზრისით რო უყურებდა რომ რაღაცა აი ბიზნესი და კომერციული მარტო სა კიდე ხო აიყვან ვიღაც ჯგუფს და ეტყვი რომ აი შენ დახატო და აი ეს გადახატეთ ან რაღაცა ეგეთ. ანუ ჩემთვის არ არის ეგ ეგეთი ანუ საერთოდ. ანუ სანამ მაგაზე სანამ ჩავალ დეტალებში ჩემთვის ძალიან მაგარი არის რომ აი მუსია მაგარი მაგალითია იმის რომ შენი ჰობი რეალურად და შენი საყვარელი საქმე აქცია შენ პროფესია და თან ანუ ძალიან მაგარი, იმიტომ რომ წარმოვიდგინე როგორ რაღაც არის, რომ რეალურად ისიც არ ყავდა რა, ვიღაცა მაგალითი რა, ნუ ეგზამპლები, ვიზაც იტყოდი, რომ აი მან ესე გააკეთა და მეც ეგრე მივყვები და იმის გზას დავადგები და ეგ არის ძალიან მაგარი, როგორ ვიტყვი. ხო, იცი რა, გამბედაობა სჭირდება ძალიან დიდი, რომ დამოუკიდებლად რაღაცა ყველაფერის ხმაური რაც არის, არ მიაქციო ყურადღება და გადადგა ეგ ნაბიჯი, რომ აი ეს მაინტერესებს. ეს არის ჩემი ელემენტი, ამაში უზნობ თავს კომფორტულად და დავაი ამას გავაკეთებ რა. ხო, ალბათ ეგ უფრო ჩემი ხასიათიდან გამომდინარე არის, რომ აქამდე მივიდა ძალიან მიმწოლი ვარ რაღაცებში, როცა ვიცი რომ მინდა და მორჩა რა და სამი წლიდან რომ ხატავდი და რომ ვიცოდი რომ მთელი ცხოვრება მინდოდა რომ ეხატა, აი რაც არ უნდა ვისაც არ უნდა ეთქვა, თუნდაც ოჯახში რომ აი მოდი არ გინდა სამხატვრო ან მოდი არ გინდა ხატვა, აი მაინც ყოველთვის ბოლომდე მიმყავდა. ძალიან მაგარი ეგეთ მიზანი, არა ერთი რომ ძალიან მაგარია რომ ბავშვობიდან იცი რა გინდა აკეთო. აი იმიტომ რომ რა ვიცი ძალიან ბევრს არ არის. ირგვლიანი ვარ თქო, მაგიტო ვამბობს სულ რა, იმიტომ რომ ირგვლი რო უყურებ ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის, რომელიც სკოლას რო ამთავრებენ, ეგრევე სადღაც რო აბარებენ, მერე ირევიან და იჭრებიან, იმიტომ რომ მერე იწყებენ რეალურად გაცნობიერებას რა მოსწონთ, რა არ მოსწონთ. ბევრი არც ეძებს, ანუ ძალიან ბევრი ხელა просто მიყვება რა, ძალიან ბევრი არის. ვინც სუძიებაშია და შეიძლება 40 წლამდე ვერ იპოვოს და ბავშვობიდან რო იცი რა გინდა და რო იცი რომ მაგის ნიჭი გაქვს თან, ანუ ძალიან მაგარია და ხო, აი ნიჭი რამე ნიჭი შესაძლებლობა ანუ ის გაქვს, ხო, შესაძლებლობა გაქვს რომ ხატო, თორე
ეგ ყველაფერი არის მუშაობის და საკუთარ თავზე ძმართლა ძალიან ბევრი მუშაობის შედეგი. გასაც ვერავინ ვერ ხედავს. საბოლოო ჯამში ხედავენ მარტო მოხატულ ბეტონის კედლებს. ხო, რაღაცებს შეიძლება არ ამიფასებენ თქო ვერ ვიტყვი რა, მაგრამ ეგ ეგაა ძალიან მაგარი, რომ ანუ იღბალიც მაგაშია რა, ანუ ჩემი ანუ მე სულ ეგრე მგონია, რომ ანუ იღბალი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ანუ ერთ ადგილას თუ ზიხარ და რაღაცას იღბალს ელოდები, ისე არაფერი არ გამოვიდა. იღბალი არის, რა თქმა უნდა, ისიც რომ დროც, ხო? ანუ რა ეს რომ შენ რო რაღაცა კომუნისტების დროს ყოფილიყავი, მუსია, ანუ ალბათ ვერ დახატავ. არ ვიცი რა. ფარამეს და ხატი, ფარამეს და ხატი. ინტერიერში და ხატავ. არა, მაშინაც. წერებს. საინტერესო არტი იყოს ფოტოს შორის. პროპაგანდისტი იქნებოდი ალბათ რა. პოსტერებს და ხატავდი ხო? და იმად გავაკრავდი მე. ვიტფეისტების ძალიან მაგარი. ხო, მაგრამ მე ანუ ჩვენ რაზეც გელაპარაკებით, ახლა ორივე მაგ იმაში ვართ რაღაც აი ამ სკეილინგ რო ბიზნესი რასაც აკეთებ და რაღაც საქმეს დაუშვოთ, მაგას როგორ მისცე მასშტაბი რა. ჩვენ ალბათ უმაგას გირჩევთ რა. საბოლოო ჯამში რაღაცა team შენი გუნდი ყავდეს და იცავ, აი მაგ შემთხვევაში რა არის მთავარი შენი ინტერესი ამ ყველაფერში რა? ალბათ მაკედან უნდა დაიწყოს საერთოდ. მე უფრო როგორ ვიფიქრე მაგას, შეიძლება დღეს შენ ეგ რა გაინტერესებს, მაგრამ მიხვალ რაღაც ეტაპამდე რომ მიხვდები რომ მოდი ამ გამოცდილებას და ცოდნას რაც მე მაქვს და რაც არავინ არ მასწავლა, ჩემი თვითონ ფაქტი ამ მუშაობს და ხალხი შეერდება ჩემ ნამუშევარზე, მოდი ამას გაუზიარებ სხვას რა. მე მგონია რომ უბრალოდ მაგამდე მიხვალ საბოლოო ჯამში. ხო, არა, ეს ერთი არის რომ გაუზიარო უშუალოდ ის რა გამოცდილებაც გაქვს და მეორე ის რომ თიმი აიყვანო იმ თვალსაზრისით რომ შენ რაც უნდა დაგეხატა პროსტა იმიტომ რომ დრო არ გაქვს მაგისთვის ან რაღაცა ხო სხვას ახატინო და ეგ არ მგონია სწორი რა მაგრამ ისინიც ხსტავენ ან შენგან სწავლობენ ან თვითონ და მოიფიქრონ თვითონ და იფიქრონ რაზე კონცეფციაზეც იდეაზეც ისიც მაინდა რა უნდა ხო ან თან მითუმეტე სტრიტ არტი ისეთი რაღაცა არის რომ აი ეს შეკვეთით არის ხატება რა. შენი წამსული უნდა იყოს აი თავარი მაგის ყველაზე დიდი იდეური გამართლებაც გაგრას ეგ არის street artist და ქუჩის ხელოვნებისა, რომ აი თავიდან იყო პროტესტი და თვით გამოხატვის და თვით რეალიზების საშუალება რა და დღესაც რეალურად ეგრე უნდა იყოს რა. ხა არის ამ ბევრი ადამიანი, ვინც იმენ copy paste საკეთებს, ამდენ რუსულ სიტყვას ხმარ. და ინგლისურს, რუსულს და ინგლისურს, მე და გეგას. ბოდიში. სერიოზული ისინი მივიღეთ. ეგ ეგას უკავშირი მივიღეთ, რომ და იცი შენ მაგის პროცესი. ეგ ეგ ამბავი რომ ხა აქვნათ რა, რეალობა არის, მუშაობთ. ცდილობთ, მეგობრებო, მუშაობთ. რაც არის არის რა, მოცემულობა ესეთი არის რა სამწუხაროდ. ანუ შეიძლება ამბობ მართლა ეგრე არის ხო? ანუ დაკვეთას რომ იღებ თავისუფლება გაქვს რა რაც გინდა ის გარკვეულად. აი მე ყოველ შემთხვევაში საბედნიეროდ, ჩემს საბედნიეროდ დღეს უკვე მაგ იმის ფუფუნება რა ვიღაცებს უთხრა უარი, ვიღაცებს ანუ რაც მომწონს იმას ვაკეთებ რა. ანუ ჩემთვის არ არის მიზანი ის რომ მაინდა-მაინც ფული ვაკეთო ამ საქმით, ან რაღაცა რომ აი ვიღაცამ რამე დამახატინოს. თუ მომწონს დამკვეთეს ხედვა, იდეური მიდგომა, თუნდაც რავი, კედელი იქნება ეს თუ გარემო იქნება, მაგ შემთხვევაში ვიღებ ამ შეკვეთას და ყველაზე დიდ დრო რასაც მიაქვს არის ზუსტად ის, რომ ანუ იდეაზე და კონცეფციაზე ვიწყებ ხოლმე ფიქრს, მე რო უკვე ამ ყველაფერს ვიზუალს ვარგებ და მე გადავდის ხოლმე კედელზე. ცოტა ისეთ კითხვენ და გისვა. ძიმეკასთან რო სვამენ ხო იცი, ისეთ კითხვენ და გისვა, მაგრამ ვიღაცამ რო ძალიან დიდი შეკვეთა მოგცეს და ძალიან დიდ თანხაზე იყოს საუბარი და შენ არაფერში არ ეთანხმებოდე და აი არაფერი არ გინდოდეს მაგასთან გავშულა რაკეთე. ხო, ანუ ცოტა ამ კონდა ეხა ბოლოსაც იყო რაღაცა ის, რომ ვიღაცებს უნდათ მოსკოვში რესტორნების ქსელის მოხატვა და მომწერეს, რომ თუ შეგიძლია რომ ჩამოხვიდეო და დაგვეხატო და ნუ პრინციპული მიდგომა არის რაღაცაებთან. ამ მართლა არც ფულზე არ გადის და არც არაფერზე რა. პირველ რიგში ჩემს სიამოვნებისთვის ვაკეთებ ამ ყველაფერს და რო ვიცი რომ ეს სიამოვნება მერე უკვე სხვა შედეგებიც მოაქვს, ორ მაგაცას ხარულო არის რა. ხო, ეგ მე არ მეც. ეგ მე ჩემამდე, ანუ მე იმდენად რაღაცა კაპიტალისტურად დუყურებ რა ამ ყველაფერს, რომ ანუ აი ეგ ხელოვნების ხარ რაც შენ ამბობ რა, რაც შენ სიამოვნებას განიჭებს. ანუ ჩვენ მაგიტომაც ვერ ვიგებთ მაგ სკეილინგს, აბა მეტი, აბა მასშტაბზე გასვლა, ის ეს არ არის რა, ანუ რა ის სიამოვნების მოტანა და სიამოვნების მოტანა შეიძლება შენთვის ის იყოს, ის ნაწილი იყოს პირიქით, რომ სიამოვნების მომტანი, რომ ესე რა ქვია, ვიღაცა შეიძლება
შენი მიმდევარი გახდეს და ის თავის თავის გაზეთ დადეს იგი არა შენ ახატინო რაღაცა. ხო, რა თქმა უნდა, კი. არა, ბევრი ყოფილა ესეთ შემთხვევა, რომ დესაც აი უბრალოდ რჩევას გეკითხებიან, აი თუნდაც საღებავი რომელი ვიხმარო, ან როგორი ზედაპირი უნდა იყოს, ან აი ძალიან მინიმალური ტექნიკური შეკითხვები რა. ერთხელ მითუდეს თუ არ ასწავლის მაგას არავინ, ან ინფორმაცია მაგაზე არ იქნება ხო და ხო. Zambers kam. Ich sehe mega. Schön Spero, ich würde schön Spero, ich sehe Pragaza Pioniere, ich höre ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. Ერთ-ერთი არა, ერთ-ერთი პირველი ხო ხარ ხარ. დამოუკიდებელ საქართველოს ერთ-ერთი პირველი წარმატებული ქალი მითუმეტეს ხო და საერთოდ ძალიან მაგარი. ხო, ეგა მაგარი არის. ხო, მაგრამ ნუ რავი, მე არ ვარ ეგეთი. ხო, ეს იარლიყები მართლა ეს სხვების საქმე არის ალბათ, რომ არა. შენ დააფიქსე ჩვენ და არა ისე არა ფერს არ მაძლევს ეგ რა არა ვიღაც ისთვის ინსპირაცია იქნება რა აი შენ დღეს ანუ ამერიკაში და ზოგადად იქ დასავლეთში ისეთი ისაკ რა ანუ ამ დატვირთოს ეს ფემინიზმი და ასე შემდეგ რომ ეს პირველი ქალი პირველი ის უკვე ძალიან ბევრის მთქმელია ვიღაცების თუ შეიძლება აი ცრა აქ სხვათაშორის მე ძერთან დრაზეც მუშაობ ხოლმე და ხშირად ვცდილობ რა არის ხოლმე ისეთი შეკვეთები რომლებიც მართლა ძალიან თუნდაც კომერციული თვალსაზრისით მომგებიანი არის ჩემთვის და მეც ვეთანხმები და მომწონს ეს იდეური კუთხით, მაგრამ ძირითადად ვცდილობ ხოლმე რომ ბევრი ვაკეთო აი რაღაცა გლობალურ პრობლემებზეც, ეკოლოგიურ პრობლემებზეც. შინაარსი რო ისეთი იყოს რა, რომელიც რეალურად აი ქუთაისში გავაკეთეთ ერთ-ერთი ნახატი კედელზე, რომელიც იყო ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებზე რა. პატარა ბავშვიცაც თავი დაეთუნიასთან ერთად კარდონის მუყავს ყუთში, რომელზეც არის დახატული უკან ფონზე ამის ოცნებები, რაღაცა ფიქრები, სურვილები, წარწერები რაღაცები და ითხოვს შემოწირულობას და ეს წევს ყუთში. თავიდან მოდიოდა ხალხი რა, ვაიმე რა საყვარელია და ესე იწყებდნენ და მე უკვე მთლიან სურათს რო აღიქვავდნენ. დაამთავრეს იმის მე რა. ერთ დღეში დავხატე რა. ხო და ეგრევე თვითონ ანუ შორი ნახო ამაზე ჩანს დათუნია ჩანს ბავშვი ჩანს ნახატები რაღაცა და უკვე საერთო სურათს რო აღიქვავდნენ ხოლმე აი მე უკვე ჩერდებოდნენ და იწყებდნენ ამაზე ლაპარაკს, იწყებდნენ ამაზე ფიქრს. აი სახეეცვლებოდათ ხო ხტები და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რა. ძალიან სტრიტ არტისტებს რეალურად ძალიან დიდი იარაღი გვიჭირავს მაგრამ ემოციის ემოციისაც აი თუნდაც პრობლემების რომელიც ყოველდღიურობაში სულ არის და აი ყოველთვის გვეპარება ხოლმე რა აი არ ვაქცევთ რაღაცა ყურადღებას და ეს რა ბოდიში ბოდიში მე ვაბატები ხო გარეთ ანუ ესე ეგეც ძალიან ცუდი ის გალერეის თვალსაზრისით რო ხდება აი ყველაფერი გარეთ რა კედლებს ანუ გალერეაში ხო რაღაც კონკრეტული სეგმენტი დადეს რა ქუჩაში დადეს ყველა ტიპის ადამიანი და ამათ მასაზე აბსოლუტურად ხო და ეს რო ხედავს ამ ყველაფერს მე რაღაცა ახალს სუპერ ვიღაცა შეამჩნევს, ვიღაცა არ შეამჩნევს, ვიღაცა შეიძლება მაგრა დააფიქროს და ვიღაცის შეიძლება უარყოფითი რეაქციაც გამოიწვიოს დადებითიც, მაგრამ თავი არის ეს, რომ რაღაცაზე გალაპარაკოს, გაფიქროს და სულ რაღაცა ექშენში გამყოფოს. ხო და ალბათ მაგიტო უნდა ბოდიში, ალბათ მაგიტო უნდა. არა, მაგიტო უნდა იკითხო ალბათ სუ ისინი ნიუსები. ჩემი აზრით, რომ ძალიან ეს იყო რა, განახლებული ინფორმაცია გქონდეს და ყოველდღიურად იცოდე რა ხდება, რა არის აქტუალური და რაზე შეგიძლია რომ აი შეიძლება ისეთი რაღაც მოხდეს დღეს რა, შენ ძალიან მაგრა არ დაეთანხმო და ერთ დღეში ხალხს მიაწოდო რაღაც ძალიან მაგარი ემოცია რა და ინსპირაცია ამ თემასთან დაკავშირებით რა, უცბად. გეტყვი აი მაგაზე პასუხს. აა რეალურად დღევანდელობაში იმდენად ბევრი რაღაცები ხდება თუნდაც დღეში რამოდენიმე რა. აი ყოველ ყველაფერს რო გამოეკიდო, ანუ შანსი არ არის, არ გაქვს მაგის შესაძლებლობა რა ყველაფერზე პასუხი გასცე რა. და შესაბამისად მე ვცდილობ ხოლმე რომ უფრო გლობალურ, უფრო ესეთი ფართო თემებს და ესეთ პრობლემებს შევეხო ხოლმე, აი როგორც არის სიტყვაზე ჰაი დაბინძურება რა, ვიდრე ის რომ დღეს რაღაცა მოხდა სიტყვაზე პოლიტიკაში. ან ვიღაცამ რაღაცა ისქნა, ხო ხდები? ან უფრო მასიურ, იმაზე გავიდეთ.
სურათზე თუ პრობლემებზე, რომელიც უნდა გაჯდეს რა შინაგანით, იმიტომ რომ ის დღეს რომ მოხდა, ხვალ ზუსტად იგივენაირი რაღაც მოხდება და ის დაავიწყდება თუ. კი, და რაღაცები უნდა იყოს, რაც სულ გაგვახსენებს თქვენ. არ იქნება იმდენად. ხო, შენთვისაც ახლოს უნდა იყოს ესე. უფრო ემოციური რაღაც გადმოსცე რა. ხო, ან ძალით ვერ გააკეთებ. ხო, რატო არის ხოლმე მემორიალები ეს 911-ის მემორიალი რაღაცა, რომ სულ გახსოვდეს და სულ შენი ცხოვრების ნაწილი იყოს და სიტყვაზე შენი ბავშვი ვინც ვერ მოესწრო მაგას. Ну, и марац იცოდეს რა ისტორიის ნაწილი. ხო, მაგრამ ეს არის მემორიალები და ეს რაღაც ისინი რა ქვია, ძეგლები და ბიუსტები არის რაღაც ცენზურაში გატარებული და არაჩვეულებრივი, ანუ ისე როგორ რაღაც არის უფრო რაღაც. მეორე ფორმაც გააჩნია. აი, მემორიალი პირდაპირ რაღაც ის თუ არის. საქართველოში ყო ნამდვილად ცენზურული. ხო, თორემ მემორიალები ისეთი შეიძლება იყოს, იმდენად ფან მემორიალი შეიძლება იყოს, რომ გადახალისებული. ხო, აი ფან და აკრას საზოგადოების უშუალო იმას რა ქვია, აზრს გადმოსცემს სტრიტ არტი ჩემი აზრით რა უფრო რა და ზუსტად ეგ არის უცხოელები რომ ჩამოდიან, ანუ საინტერესო ეგ არის რომ შენც რო სხვა ქვეყანაში მიდიხარ და იმას სტრიტ არტს უყურებ, ნახულობ ის ქვა. იქ რა არის? ხო, იქ რა არის? სტრიტ არტი, ანუ საქართველოში არ არის ეს ტენდენცია, თორე სტრიტ არტი მან მარტო კედლებზე ხატოც არ არის, ხვდები, ინსტალაციები კეთდება ქუჩაში რაღაც. ანუ ბევრი სხვადასხვა სახის არის, ანუ სტრიტ არტი არის რაღაცნაირი ხელოვნება, რომელიც არის გატანილი ქუჩაში და შეიძლება ეს ბევრი მიზნობრიობით შეიძლება იყოს გამოყენებული. შეიძლება რაღაცა ძალიან ცუდი ფასადი იყოს და ვერაფერი ვერ უშოვონ და უბრალოდ სტრიტ არტით ძალიან გაალამაზონ რა. და იმას რომ მიუბრუნდეს კიდე პირველი ქალი ეს საქართველოში ეგ რა არის ხო ფიქრობდი და რა არის მაგარი ცი შეიძლება ვიღაც ბავშვიზის და იმისთვის გახდა ძალიან მაგარი პატარა გოგო და იმისთვის გახდა მაგარი ეს რა ქვია мотиваცია რომ აი ეს ანუ რაღაცა გზის გამკვალველი კი გამკვალავი გამკვალავი გზამკვლევი გზამკვლევი ბაზარია კეთახმებით. ხო, აი როუთებს რაც გზებს რაც შეეხება ტურისტებისთვის რა. როგორც ვიცი, ახლა აკეთებენ აპლიკაციას, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია საქართველოში ნახოს საად რა, რომელი ანუ რუკაზე ეგრევე ვიზიტებს რა, ძალიან კარგი. აი, მაგდენი დაგროვდა უკვე რა. საკმაოდ ბევრია წელს უკვე ვიტყოდი, რომ თბილისში საკმაოდ ბევრი არის, მაგრამ თბილის გარეთაც ქალაქ ანუ საქართველოს მასშტაბით რაღაცები გაკეთდა ისე რომ აი თითო ქალაქ შეიძლება 2-3 შეკვდა. ბათუმში ბევრია. ბათუმში საკმაოდ ბევრია. ქუთაისშიც მე მინიმუმ იმდენი მაქვს ახატული. აეროპორტიდან დაწყებული ცენტრალური უბნებით. ანუ არის საკმაოდ ისე ბევრი დიდები უკვე რომ შეიძლება შეადგინო რაღაცა. სია მაგარი იქნება სვანეთში რა მესტიაში რა და იქ რო ხარ წარმოიდგინე ტურისტი აი მოწყვეტილ რაღაცა ისტორიულ დასახლებაში და უცბად თანამედროვე კოშკი რომ ხარ უცბად თანამედროვე მაგრამ არ ვიცი მაგის უფლებას არა კოშკი არა რა თქმა უნდა არა კულტურული ძეგლი შეხება კოშკები ისედაც მაგრამ ხო აი იცი რა რომიანათო ან რაღაცა ისე გააკეთო დროებით კოშკები ალბათ არა იმიტომ რომ კულტურული ძეგლია მაგრამ ისედაც იქაურები არ ვიცი რამდენად მოგცემა შესაძლებლობას რომ კი არა მე არ მომცეს ვიყავი სადე ძაზი ყავი ჩასულიო და მომეხატა ნუ არ ვიტყვი ხა რა პროექტი როგორ პროექტი მე ჩა გამიშეს უკან დამასვენეს და გამიშეს არ ხარზე ყავი გასული მოდი შენ არასწორი მიზნით ჩამოხოდი და გაგასეინო ჩამოგი ხო ძალიან საინტერესო მაგარია მართლა მაგარია რომ შენაერი ადამიანები არსებობენ ეგეც სფეროებში რა რაც მგონი რომ მასიური სფერო არ არის და უნდა გახდეს მასიური სფერო რა ჯერ კიდე საქართველოში ეგ რაღაც ძალიან ნიშური არის და უნდა ვილაპარაკოთ ეგეთ თემებზე რომ გახდეს მასიური და ნამის ცნობადობა აიწიოს ზევით მაქსიმალურად ზოგადად რა მეტი თავისუფლება ეხაც მე ანუ ამერიკიდან რო დავბრუნდი სულ მაღაზია ვფიქრობ რომ ანუ რაც შეიძლება მეტი თავისუფლება ქონდეს ადამიანს, რომ თავისი გზა იპოვოს რა და არ იყოს რაღაც დოგმატურად რაღაც იმეებში, ჩარჩოებში, რომ გინდა თუ არა თუნდაც უნივერსიტეტში ისწავლო ან რაღაც გზა რაღაც კონკრეტულ გზას დაადგე რა და იცოდ რა ეს ინტერნეტი თუნდაც და ახალი ამბები და ტექნოლოგიები გეხმარება იმაში, რომ რაც შეიძლება მეტი
აიგითხო და ნახო ხო რა შეიძლება ბოლო საკუთარი თავი ხო აი სიბოლო საკუთარი თავი რა ძიება ძიება აი ძინა პოდკასტის ის ხო გქონდა მოტო რომ მუდმივ ძიებაში უნდა იყო და ცნობის მოყარე უნდა იყო ეგრე რა მეგობრო მაგარ ფილმს უყურ რა გუშინ ერთი სული მაგ როდის მოგიყავით იმიტომ რომ ბოლო 24 საათია უფიქრობ ხორცი აღარ ვჭამ, ალბათ ვერ ვიზავ, ძალიან გამჭირდება, ჯერ ვერ ვიზავ, მაგრამ Game Changers, ნახეთ ეგეთი ფილმი. კამერონის და შვარცნიგერის ის არის რა, ნამუშევარი ორივე. აჰა, ორივე. აა და ჯეკი ჩანი, სამი პროდიუსერი ყავს. ვეგანები არიან ყველა. სამივე, ხო, კამერონი, შვარცნიგერი და ჯეკი ჩანი და ანუ საუბრობენ იმაზე, რა შედეგი ფაქტები მოყავთ რეალურად ძალიან ბევრი და მაგითომ მომეწონა, იმიტომ რომ როგორ მიუდგნენ იცი, ანუ მთავარი რაღაცა პოინტი ასე ვთქვათ, რაც ქონდათ, რაზეც ისაუბრეს, იყო რომ ცხოველი, ნებისმიერი სახის ცხოველი, თუ ფრინველი ქათამი იქნება, ასე ვთქვათ, ხბო თუ რა რის ხორცაც ჭამთ, ეგ ყველაფერი არის შუამავალი ჩვენსა და ბალახს და ანუ ხილსა და ბოსნეულს შორის რა. მაგიტომაც ხდება მე გემრი. ხო და ზუსტად მაგას ამართლებენ მაგ მიმართულებას რომ ამოაგდეთო რა ეს ხორციო და ცადეთო ისეო რა და ალბათ შემოავლები ანუ ეგარისა აზა. ხო და ძალიან მაგარი ფილმია, მაგარი ისტორიები არის კონკრეტული წარმატებული ათლეტების და ხალხის ვინც ცადეს და შეიმოწმეს სისხლი სანამ გახდებოდნენ ვიგენ და მე შეიმოწმეს რაღაცა სამი თვის მერე ვიგენ მერე და ვეგანი რა არის ვეგანი ვინ არის ვეგანი ვეგანი არის ადამიანი რომელიც არ ჭამს არაფერს რაც მოდის ცხოველისგან ან ფრინველისგან ანუ არც ხორცი არ არის ანუ ბუნება რასაც ყვაძლებს ზრდის ნაწარმს არ ჭამს ხო არაფერი გადამუშავებული აი პალეო დიეტა რო არის პალეო არის ის რომ ადამიანები როგორც ჭამდნენ ძველ დროში, ანუ გადა რაღაცა პური და გადამუშავებული რაღაცები ხო არის, იყო და გქონდა ხილი ბოსნეული ხორცი. ეგ არის პალეო. ვიგენ არის ხორცი ამოგდებული და მარტო ბალახი ხილი ბოსნეული რა და ანახებენ ამ სისხლის მონაცემებს და ორგანიზმის მონაცემებს დიეტის დაწყებამდე და დიეტის მერე და ნუ რაღაცა სასწაული ისტორიებია რა და არ ვიცი ხე, ალბათ ჩემს თავზე უცადო, მაგრამ უყურეთ ძალიან რთული არის რეალურად ამ ყოველფრის დაცვა, იმიტომ რომ საქართველოში ღეონდო არის მაგარი მეგობრული არის. აი, ერთი მხრივ ძალიან ტენდენცია წამოვიდა, რომ ბევრი ვეგანი გაჩნდა ჩემს ირგვლივაც და ზოგადად, მაგრამ თავარი მაგ შემთხვევაში მგონია, რომ დაიცვა ზუსტად ის წესები, რომ აი, ნუ 1000 ერთხელ ხორცი შეიძლება რა, ისე. ძალიან ბევრი არის, რომელიც უკვე ორგანულად ვეღარ ჭამს ხორცს. ის კი არ არის, რომ აი, მე გადავწყვეტე და ხორცს აღარ ჭამ, ანუ ვერ ჭამენ ფიზიკურად. ანუ ფიზიკურად ორი რაღაც არის მან. ერთი არის ჯანმრთელობის გამო, ანუ ამბობენ, რომ უბრალოდ ეს ძალიან მაღალი ქოლესტერონი და ანუ მე ვერ გადავიმუშავებ ჩემ ორგანიზმს. ეგ არის ყველაზე ხშირი, რაც მინახია და მეორე შედარებით უფრო ნაკლებად გავრცელებული, მაგრამ ისიც ანუ მეორე ყველაზე ხშირი არის, რომ ცხოველების მიმართ, ანუ რო იცი, რომ აი აქ ძრო ხარ. გაიარა და უცხო თავი წაჭრეს და ანუ მართლა აი ორივე მიმართულებას ანახებენ, მაგალითები მოყავთ, ვინც ერთი ტიპი ძალიან მაგარ ტიპს ანახებენ, ვინც ეყო ყოფილი სამხედრო, ვინც დღეს კონტრაქტორად მუშაობს აფრიკაში. რინოების რინო ხო იცი რაღაც 5000 წელი რინო არის სოფლიოში დარჩენილი, წარმოიდგინე ერთ ადგილას აფრიკაში რა და ეს ტიპი არის რინოების დამცველი, ანუ კონტრაქტორი არის, თავის ჯგუფი ყავს და რინოებს იცავს, რომ ვიღაცა არ მოვა ბრაკონიერებისგან. ხო, იმიტომ რომ რინოს ეშვი ღირს, კილო კი არა, ფაუნდი ღირსო, ანუ ფაუნდი როგორ არის ქართულად, არ ვიცი, ფუტი ღირს $40,000. წარმოიდგინე. 1 ფუტი. 1 ფუტი რამ რინოს ის, ეს ღირს $40,000 და 5000 არის დარჩენილი და ეს ტიპი მაგას ლაპარაკობს, რომ ანუ მაგიტო გავხდიო, რომ ჩამოვედიო აქო. რინოებს ვიცავო და მე მივდივარ და საღამოს ჭამო იმასო რა, ხან ქათამს და ხან სტეიქსა და მივხვდიო რა, ანუ ბულშიტ არის ეს ყველაფერიო რა, ამას თუ ვიცავ, ის რატო არ უნდა დავიცვაო რა. იმიტომ ისინი ძალიან მარტივად მრავლდები. სასათბურე პირობებში. ვიცი, ძალიან გამიჭირდება მე ოდნავ გავხდე, ანუ იმდენად მიყვარს ხო. მე გვიც და საინტერესოა, რომ შენი თავი როგორც ისე არ ვარ ყოველდღე რაღაცა. მე რა გაგიზიარეთ? სულ ხორცს ჭამდე რა, მაგრამ ყოველთვის მაგ ხოლმე შეგრძნება, რომ
აი რაღაც მაკლეა რა. მე მგონი არა, ხო ვეც მომიწვა. განა ფსიქოლოგიური ან რაღაცა ეს არის. აი ხვდები რომ აი არ ვარ დანაყრებული. აი ერთი რომ ჩვენ კულინარიაში ძალიან მაგრაზის, საქართველოს სამზარეულოში ძალიან მაგრაზის ხორცი არის ერთ-ერთი მთავარი ელემენტი და მე ზოგადად ანუ თავზე არ ვახო ხოლმე, просто უბრალოდ გაგიზიარეთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო ფილმი არის. ნახოთ რა ქვია. Game Changers. ლინკი იქნება. ძალიან საინტერესო. მეც გეტყვით მაშინ ძალიან მაგარ ფილმს, ეხლა მოფრინავდი და მე შეგვიძლია მაგაზეც ულაპარაკოთ, ეს ედვარდ სნოუდენის ამბავზე. ეხლა უყურე, ესე ქვია The Great Hack. დავიწყე მე, მაგრამ ცოტა შემეშინდა და გამორდე. მართლა Netflix-ზე დავიწყე ყურება და იმდენად დავიძაბე პირველ 5 წუთში, რომ მეთქი. არ არის საში ფილმი, ანუ რაზეა რა? 2016 წელს Cambridge Analytica იყო ეგეთი ორგანიზაცია, რომელიც მიეხმარა სხვადასხვა დატას ანალიზში, იმის რა ქვია, ტრამპის იმას რა ქვია, არჩევნებს რა. Ну там писать чем бы ikit iqos, es Cambridge Analytica mere gasqda es ambavi ro turme tito Facebook-idan. Kho. Khonda tito adamianze, tito Facebook-is mokhmarebelze 5000 data tsertili. Anu shenze itsodnen 5000 svadasva ragas. Dabadebis daushot, ay martiva dabadebis tseli tarighi, es kho. Kho ambobben ro Trump mamagis gamoigo. Da es Cambridge Analytica ertet tavori mizezi, rats anu რატომაც ამბობენ რომ ეს დატა რა ხან ქონდათ მიყიდა ტრამპის ადმინისტრაციას, ეს პოლიტიკური მაშინ როგორ დავოთ არ ვიცი დეტალები, მაგრამ მოდი ანუ საინტერესო ამ ფილმში ის იყო როგორი დაუცველები ვართ დღეს ჩვენ აი ამ სოციალური მედიები. სოციალურის გარდა არის ყველაფერი რა, აი ტექნოლოგია, ახალი ტექნოლოგია, ანუ რაც ტექნოლოგია მიდის ჩვენი privacy, როგორ არის? პირადული სივრცე პატარავდება და პატარავდება. პატარავდება კი არა. ქრება. ხო, შეიძლება ჯამში გაქრება. ანუ ზიარდება უფრო სწორად. აი, ედვარდ სნოუდენსაც ვიტყვით რა, საინტერესო რაღაცები იყო ძალიან, მაგრამ პირველ რიგში რა არის, იცი? აი, თავარი ამავალი ამ სერვისების რა, Google, Facebook-ი, რა ვიცი, Uber-ი, თუ ასე შემდეგ. ნებისმიერი რეალური ტექნოლოგიური საიტი API, სადაც შეკავს შენი ინფორმაცია, იყენებს, შეკავს და უფასოდ იყენებ. იმიტომ რომ შენ რეალურად ის გთავაზობს თავის სერვისებს უფასოდ. შენთვის რა სერვისებიც არის? Google-ი გთავაზობს იმას, მოძებნის პლატფორმას. ოღონ გთხოვს აუცილებლად რაღაც მინიმუმის შეყვანას, ხო? თუ არ შეიყვანა ის ინფორმაცია, ხო, შენ email-ს გაძლევს უფასოდ. ამ ყველაფერს რეალურად ეს შეფუთულია როგორც უფასო პროდუქტები, მაგრამ შენ ხელს აწერ რომ მთელი შენი ინფორმაცია გაყიდო, ასე ვთქვი. ანუ გაყიდვადი არის მათთვის რა, ანუ მათთვის ეს არის. ამას ვთქვას და ეხა იყო აი ამ ფილმში იყო ასეები რომ შარშან თუ შარშან წინ მოხდა რომ ეს დატამ როგორც ინდუსტრიამ გადაასწრო ნავთობს, ანუ ყველაზე ძვირადღირებული ინდუსტრია გახდა მსოფლიოში რა. და ეს ჩვენი დატა ანუ შესაძლებელი არის მაგით ვაჭრობა, ხო, ანუ ეგ არის მომავალი, იმიტომ რომ მე თუ მაგ რაღაცა ბიზნესი წარმოიდგინე და მჭირდება დატა, ანუ კონკრეტული სეგმენტი მყავს, რომელსაც აინტერესებს ჩემი პროდუქტი, ყველას არ აინტერესებს რა, ანუ მას პროდუქტი არ არის, ასე ვთქვათ, და მჭირდება დატა ამ კონკრეტულ სეგმენტზე. და Google-ს, Facebook-ს, ვიღაც ეგეც მიმართავ, ყიდულობ ამ დატას და ჩემი ბიზნესი აწყობილია რა. კი, და შენ ისე მოგდის ეს ისინი რა ქვია, რეკლამები რომ შეიძლება არც იცოდე რა, ანუ რა, არც ანუ და ქვეცნობიერში გისვავენ ამ რაღაც თავის პროდუქტებს რა, ანუ რა და თელ შენ ცხოვრებას და გაწუტილებებს რეალურად შეუძლია რომ აკონტროლო. ძალიან ძალიან რთულია. შეგვიძლია გავაგრძელოთ ამაზე ედვარდს. მე ვარ ვილაპარაკოთ. ძალიან მაგარი ფილმი არის მართლა და ანუ შენ არ გიყურებია, ხო? დავიწყე და მე რაღაც ნაწილს უყურე, მაგრამ ჩავიდან ბოლომდე არ მიყურებია რა და შენ წარ გიყურებია? მინახავს. ხო და არ მინახავს. არ მინახავს. არა, მაგრამ და და ისიც გუშინ ჯოროგანმა მე და შენ ვილაპარაკეთ უკვე ამ თემაზე. დადო სნოუდენის ეპიზოდი და ძალიან მაგარი, ანუ ეგეთი მაგარი ეპიზოდი кайხანი არ მინახავს, იმიტომ რომ სნოუდენის ისტორია ვინც არის ეს, ანუ 2013-ში ამერიკამ გამოაცხადა სნოუდენი დეზერტირად და ეროვნულ რაღაც მოღალატედ, იმიტომ რომ ის ინფორმაცია რაც გონდა NSA-ს ტიპა გააზიარა რა, მთელ მსოფლიოს გააზიარა და ის რომ ამერიკის მთავრობა
უსმენ და საერთოდ ყველას. Ну ვისაჭirdება? Да, ხო, მაგრამ ну ძდომა ქონდა ყველაზე, ხო. ქონდათ, ხო, ანუ რას ეძახსიც ეს ან მაგრამ რა გამართლება ქონდათ რომ ტერორისტული თემების გამო, მაგრამ ისეთ ტიპებს უსმენდნენ ბოლოს უკვე რომ საერთოდ კავშირში არ იყვნენ ტერორისტებთან რა და ამისთვის ტრიგერიც ეგ იყო რომ გააზიარა ყველასთან რა და უყურეთ მაგასაც აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ეპიზოდი იყო და მართლა ის რაღაცებს ამბობს, რომ ანუ ლოგიკურია რა, ანუ უბრალოდ არ აკვირდები დღევანდელ სამყაროში, იმდენად მიჯაჭული ხარ ამ ტელეფონზე, რა, მაგალითად ის რაღაცას ამბობს, რომ ადრეო რა, გამორთვა შეგეძლო რა, ანუ რა, ისეთი რაღაც შეგეძლო გაკეთებინა, რომ ვერავინ დავშოთ, ვერ გიპო ან როგორ, რომ ტელეფონიდან ამოიღებდი ამ იმას ბატარეას, გატეხავდი და ნუ აღარ იყო რა, შენზე ეს რა ქვია, წყარო აღარ იყო, იმიტომ რომ რატო რას ამბობს, რომ რა არის ტელეფონიო რა, რა ეს საინტერესო თხსნის, აი ძალიან დეტალებში ვარ წავიდეთ, რა არის ტელეფონი? ტელეფონი ეს არის საშუალება, რომელიც მუდმივად აგზავნის სიგნალს, რომ ანუ ჩემი კოდი ეს არის, ეს რაც IM კოდი არის და მუდმივად აგზავნის ამ იმ გადამცემ ხაზებთან სიგნალს, რომ მე ვარ ეს კოდის აპარატი და მე ვარ აქ. მე ვარ აქ რა და აბა ჩემსკენ რამე ხوار მოდის და მთელი ტელეფონის მუშაობის პრინციპი ეს არის, რომ სულ ეს სიგნალი აგზავნოს რა. ანუ სულ მისა სულ იყოს ხაზზე რა და დავამთავრებ ამას. ეს ელოდებაო თავისთვის საჭიროს მისი შესაბამისი კოდის წამოსული სიგნალის მიღება სულ. ანუ სულ ამ რეჟიმშია. იმ შემთხვევაშიც კიო თუ airplane mode-ზე დაატანებო და გამორთვის შემთხვევაშიც კიო არ ხარ გარანტირებული, იმიტომ რომ დღევანდელი smartphone-ები ესეთი ის არისო, რომ ანუ ბატარეას ვერ იღებ რა, ანუ ბოლომდე გათიშული არაზოს არ ხარო. ეს ტელეფონის ნაწილია. კიდე საინტერესო თქვა ძალიან, რომ ეხა რამდენი აპლიკაცია გაქო, ისინი რეებშვები, ანუ ისინი მუდმივად სხვადასხვა სიგნალებს აგზავნიან. ანუ ჩვენ არ ვფიქრობთ რა, აი მარტივად შეიძლება აპლიკაცია იქნება თუ ინტერნეტში რაღაც საიტი იქნება თუ ჯოროგანი, კიდე ძალიან მაგარ სასწაღში რომ Google-შიო, ანუ რეები ჩამიწერეო, წარმოიდგინე რომ ვინმეს რო დაჭirdეს და ჩემს საწინააღმდეგოდ რო გამოიყენოსო და Google-მა ეს სამართალ დავცავს დაჭirdებათ ვინმეს ხავს Google-მა რომ მიცეს ეს ინფორმაცია მე რა და მისერჩავს რა, წარმოიდგინე. და თან რამდენი სერჩია, რამდენი ანუ ამ ძებნას აკეთებ დღიურად, ანუ უკვე აღარც ხარ, ანუ საინტერესო რაღაცას გეტყვით ეს სხვათაშორის Apple-ის ტელეფონზე რა, ეხლა Apple-ის ხალხს რო შევხვდი ამერიკაში, მითხრეს ეს დამიდასტურეს 100%. ადრე თუ გახსოვთ, 1-5 წლის წინ ავტომატურად ეს რა ქვია, Safari-დან რომ შედიოდი Apple-ის პროდუქტიდან და ძებნაში, ანუ სადაც ის უნდა ჩაწერო მისამართი საიტის, იმის მაგივრად რომ საიტი ჩაგეწერა ძებნას რამეს რო წერდი რომ, ანუ რაღაცა Google-ის ძებნასავით, მიყავდე პირდაპირ გაგზავნი და Bing-ზე. ხო, ჩინური Google-ი იყო რა. ჩინურია Bing-ი? კი, ჩინური Google-ი. Bing მე როგორც არჩევითი არის. ეგ არის არჩევითი, მაგრამ ავტომატურად შენ თუ არჩევას არ მისცემ, ანუ შენ თუ არ შეხვიდოდი იმ არჩევანში და ავტომატურად მოცემულობა იყო რომ Bing-ი იყო. და ეხლა ავტომატურად არის ტელეფონს რო ყიდულობ ახავს, ავტომატურად არის Google-ი. ამაში ნიშნავს რომ Bing-ი იყო, ამაში Google Maps-ი გადაიხადა წელიწადში. მხოლოდ იმაში რო Apple-ის რამდენი ტელეფონი 600 მილიონი თუ მილიარდამდე არის, ხო? ყველა ტელეფონი 10 მილიარდს იხდიან წელიწადში. მხოლოდ იმაში Google-ი ხდის Apple-ს. Google-ი უხდის Apple-ს, ხო? მხოლოდ იმაში რა ავტომატურად სტატისტიკა ხო? მართლა ძალიან მაგარია. ძალიან, ანუ სასწაული არის რა. ეგ არის Bing-ი იყო, მე როგორც ვიცი, შეიძლება არ მაქვს ორი ინფორმაცია, მაგრამ ახსოვს, რომ copy-paste-ი გააკეთა ჩინელებმა, როგორც სხვა ყველა ბევრ პროდუქტზე. Google-ის. და როგორ მოხდა რომ პირველებმა მაგათ მაიღეს ეს ბაზარი, ისე რომ იმიტომ რომ ბაზარი არის ჩინეთში, წარმოიდგინე და რამდენი ხალხი სერჩავს რაღაცას და მარტო Bing-ი იყო ჩინეთში. პირიქითაც შეიძლება სტრატეგიული განწყობილება იყო Apple-ისგან. ეგ მე ჩემებში წავედი. ზუსტად აქამდე მისულა. რო ზუსტად აქამდე რო Google-ის რა თქვა, რომ აგერბიება, რომ ალტერნატივა გაჩენა. და ალტერნატივა გაუჩინეს. შეიძლება, არა. და მე აგერ 10 მილიონი გამოაძრეს. Steve Jobs-ის იდეა იქნებოდა ეგ. გაცნობული. ანუ ზან ანუ და კიდე ძალიან საშიში ის არის ახლა აი მაგ ყველაფერს რა ეს რომ ჩაეძიო და დაიწყო მაგ ყველაფერს აი მართლა გაგაფრენინებს ხო მე მაგიტომაც ტელევიზორს ანუ 1-10 წელია ტელევიზორს აღარ უყურებ რა საერთოდ აი აბსოლუტურად მოწყვეტილი ვარ ყველანაირ ინფორმაციას რაც მხვდება ხოლმე აი ნიუს ფიდებში რაც გაინტერესებს იმას წაიკითხავ ვდილობ რა აი თუნდაც ინსტაგრამზე მარტო არტისტებს და ისეთ ვიღაცებს ფოლოერებ მიყვები ხა მიყვები თუ ვიწერ
რომელიც ჩემთვის იქნება სასარგებლო ინსპირაციის მომტანი და ასე შემდეგ რა. Facebook-ზეც უკვე ნაკლებად სკროლავ ხოლმე და არ ვუყურებ რაღაცა ბეურ ამ ინფორმაციას. ან შენი დიეტა, შენი დიეტა, შენი დეტოქსი, შენის როგორ არის? ტექნოლოგიური კი არა, რა ქვია, სოც დიეტა შეიძლება აკონტროლო რა. ეგ ეგო რაღაცნაირად, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვერ ახერხებ ხო ყველაფერს. ეს უკვე მე მგონია რომ ისეთი დრო არის რომ შენ ხარ რაც თქვი, სოც მედიაზე შეიძლება გადაათამაშო საერთოდ ყველაფერში. ანუ განათლება იქნება თუ რაღაც კონკრეტული მიმართულების შესწავლა თუ დიეტა მართლა საკვების კუთხით, ანუ ყველაფერზე შეგვიძლია ეგ გადაათამაშო, შეიზღუდა და რაღაცა კონკრეტულს გაყვე. ხო, მაგრამ ეხლა რა დაგაწყნაროთ ორივე, ანუ ამ ნოუდემაც ეკითხა ზუსტად, რომ ანუ ამაზე ფიქრსო ეხლა. მაქსიმალურად შეგიძლია რომ ამაზე ფიქს აზრი არ აქვს. შენ თუ რაღაც ეხლა ამერიკას ან ესე დიდ, რავი, როგორც სნოუდენი ამბობს, რომელიც არის ადამიანი არის გამოცხადებული მტრად, ხო? ანუ რა თუ მათ შენი პოვნა ან შენი მოძირკვა უნდა თო, ანუ ეს ამას ჩართავ locations, ანუ სერვის ჩართავ თუ გამორთავ, ეს აზრი არა. ანუ ამ კომფორტის მოკლება ჯობია კონდეს ეს კომფორტი და იყოს, ანუ ამიტომ და ძალიან მაგარი კიდე ერთი რაც თქვა მაგ იმაში ეპიზოდში AT&T, აი ამერიკაში როგორც არის მაგთი, JSL-ი რაღაც ერთ-ერთი ის პროვაიდერი, ჯობი ოპერატორი ხო პროვაიდერი, 1993 წლის მერე ყველა განხორციელებული ზარი აქ შენახული. შატა წარმოიდგინე, ანუ FBI-ს რომ მოუნდეს დღეს და უთხრას რომ 1995 წელს აი ამ ტიპის ყველა ზარი მომეცი, ანუ სხვა გზა არ აქვს, მაგრამ იცეს რა. წარმოიდგინე, ანუ რა ის არის. დაიყენებენ რეალურად მაგ ყველაფერს. ხო, აბა რა, ყველა ხო ამერიკაში ხარ, ვიყავი ერთმანეთს, ესეთი ხუმრობა არის. ეს ძალიან პოპულარული რო, ანუ ეს smart ისინიც ხო ძალიან გავრცელდა ეს აპარატები, რა Google-ის, ეს Google-ის კი Amazon-ის Alexa, Alexa ხო, Google-ის ეს რა ქვია HomePod-ი, იმის რა ქვია Apple-ის რაღაცა HomePod-ი ასევე რა და ეს რა ქვია ცოლქმარი არის, ანუ სახშიო რა და ქმარიო რაღაცა იმას ეტყვისო რა ქვია რაღაც გაიხუმრებსო რა და Alexa გაიცინებსო, ცოლი გაიცინებსო, რა ქვია და Mark Zuckerberg-ი გაიცინებს. ყველა ჩართულია, ყველგან ჩართულია. ყველა ყველაფერი იცი. ძალიან მაგარის ვიდეო ხო იტო რაღაცა ალექსაზე რო ეკითხებიან, შენ რაღაცას ეკითხებიან, არ ვიცი, ხარო აგენტიო თუ რაღაცა და ხმას აღარ იღებს მე რა, თავიდან ელაპარაკება, ელაპარაკება. და მე ჩუნდება. დაყენებული რა იცის რა კითხოსი უნდა უპასუხოს. ხო და ამ great hack-ში ერთ-ერთი ყველასთვის საინტერესოა, ანუ იქ თქვენ ნახავთ თელ ფილმს, მაგრამ ერთ-ერთი საინტერესო რაც ეს თეორია მაგრამ უსირებს რა, რომ ზოგადად ხო ავტომატიზაციისკენ მიდის ყველაფერი რა, ანუ ქარხნებში რაც შეიძლება მეტი ავტომატიზაცია, ოფისებშიც ასევე ეს კომპიუტერული ეს artificial intelligence და machine learning რაც არის ჩანაცვლება, აი ესეთი რა ქვია სტანდარტული საქმიანობისა. ეგ ძალიან საინტერესოა ზოგადად. ზოგადად მაგაზე ცალკე ძალიან ბევრი შეგვიძლია ვლაპარაკოთ, მაგრამ ანუ იდეა ის არის, რომ ფაქტია ეს ავტომატიზაციები ანაცვლებს სამსახურებს და ხალხი ბევრი უფრო მეტი და მეტი რა პროცენტულობით დაკარგავს ამ სამუშაო ადგილებს. ზას დღეს მაგითო ზუსტად ესეთი აქტუალური ის და ყველა საერთაშორისო ლიდერი ლაპარაკობს equal pay pay და რის საფუძველზე იცი? ანუ equal, ანუ ეს გადასახადი რა უნდა იყოს, რომ შენ შეგიძლია არ იმუშაო და რა ხან შენ ხარ ძალიან ძვირფასი კადრი აი ამ დიდი ორგანიზაციების, იმიტომ რომ შენ მე გიო რავი ყველა ყოველდღიურად შეიძლება ათასობით data წერტილს გავმოიმუშავოთ. Facebook-ის ლაიკი, Instagram-ის რაღაცა ძებნა, ეს იყოს შენთვის გამომუშავო, ანუ ამაში ფულს გიხდი. ანუ რახან შენ თანახმა ხარ, რომ data გაუზიარო, ხო ისედაც აწვდი და ამაში ფული მიიღო რა. აი, ჩემი კლასელი იყო, ამერიკაში ჩემი ჯგუფელი იყო, ალასკადან წარმოიდგინე და იმიტომ რომ სახლი ქონდა ალასკაში რაღაც ადგილას, თავრობა უხდიდა ფულს, იმიტომ რომ იქ ნავთობის რაღაცა ის აღმოაჩინეს რა და ის ეკუთვნოდა ის ადგილი ლოკალებს რა, სახელმწიფო მიწა არისო და ტიპი იღებდა თვეში რაღაცა ერიცხებოდა, იმიტომ რომ იქ ნავთობი აღმოაჩინა სახელმწიფომ რა. აქაც არის აი საქართველოსი. საქართველოსი კი, მაგრამ ეს კონკრეტული ფაქტები რის გამოც ან ტიპებს უხდიან ფულს, იმიტომ რომ მამა-პაპის მიწა იყო რა. სახელმწიფო ხო?
კი, იმიტომ რომ ესე ოფიციალურად, ხო, ოფიციალურად გაფორმებული ანალოგია არის, როცა ჩემი ან мама პაპის მიწა იყო და მაგას იღებენ, ანუ კომპენსირება ხდება მაგის პრობლემებს. მაგარი საინტერესო ის მოდის რა. რესურსების 10 წელი შემდეგ რა ჩემი 2020 წლიდან 30-მდე აი ძალიან საინტერესო პერიოდი იქნება რა. როგორ ჩამოყალიბდება სამყარო ჩვენ გარშემო რა. ანუ იმით რომ ისეთი სიჩქარით ვითარდება უკვე რა სოფლიო და ისეთ რაღაცებზე მიდის მუშაობა. ტემპი ძალიან დაჩქარებული არის სოფლიო. ერთადერთი უბრალოდ მაგრამ ეშინია ჩვენ არ ჩამურჩეთ, იმიტომ რომ ამ რეგიონში მაინც ცოტა განსაკუთრებით ბოლოთოებში ისეთი პოლიტიკას კი არ ეხებით, მაგრამ ნუ ჩვენი ნაწილია მაინც ყოველდღიური ცხოვრების და იმდენი რუსეთი, თურქეთი და ეს ჩვენ გარშემო ისეთი რაღაცები ხდება ირანი, რომ აქედან არ უნდა გავახციოთ, ან ძალიან თავს დაუჭოთ და რაღაც ჩავლაგდეთ ამ ჩვენი ქვეყნიანს და სადა შვეიცარიასთან ჩავლაგდეთ. არა, უბრალოდ ჩავზღვაში რომ გავიდეთ კონსოლიდაციაში შვეიცარიაში. ყველაზე მაგარი იქნება. მაგარი იქნება ისე. ხო, არა, ეს განვითარების კუთხეც აი ეს მე ძალიან მიზიდავს წინა ეპიზოდშიც პატარო ყო და იქ პატასთან ერთად ვისაუბრეთ ამ ანუ პატა ეძახის უბერიზაცია და რეალურად გიგ ეკონომია რაც არის, ანუ გიგ ეკონომი, რომ ანუ ეს პლატფორმები ისე ვითარდება, რომ საშუალებას გაძლევს, აი თუნდაც დიზაინის კუთხით ვილაპარაკო რა, ხა შენ შეგიძლია თავისუფლად, ანუ ის უფრო სხვა კუთხით არის, აი ლოგოები და კომპანიის რაღაც პორტფოლიო და ასე შემდეგ, მაგრამ არის ეგეთი საიტი 99design.com ქვია რა და შენ რეგისტრირდები როგორც თავისუფალი მხატვარი ან ეს ლოგოს დიზაინერი და იღებ იმეებში მოთხოვნა შემოდის და ან შეიძლება ონლაინ შეკვეთებს შენ ზიხარ სახლში და პირდაპირ უხარ. აი ძალიან ბევრია Behance-ის ზუსტად მაგაზე არის მორგებული, ყველაზე დიდი და ფართო პლატფორმა არის. ღია პლატფორმაა, ვისაც უნდა. კი, ჩვეულებრივად მოულობენ ისინი რა ქვია უცხოეთიდან. ვიღაც ტიპები დაკვეთები შემოგდის, აკეთებ და უგზავნებ. ფრილანსერებისთვის ყველაზე მოგებული შესაძლებელი. ყველაფერი მაგისკენ მიდის რა და ძალიან მაგარი იქნება. აი ჩემი ვირტუალური საგამო კედელზე ხარ. ვირტუალური კედელი. აა ეს რა ქვია, ძალიან მაგარ მაღაზიაში ვიყავი, იმაში რა ქვია ბეტა ქვია რა ეგეთი მაღაზია არის რა და ამერიკაში რა და ეს ბეტა არის როგორ ვიცი რომ ახალი პროდუქტები რაც არის თანამედროვე ტექნოლოგიები რაც გამოდის და იმ კომპანიამ უკვე პროტოტიპიც აქვს უკვე ანუ უშვებს ასე ვთქვა ამ პროდუქციას მაგრამ არ აქვს საშუალება რომ თავის მაღაზია გახსნას ხო აი ესეთი პროდუქტებისთვის არის ეთქვა თვითონ ცხრილავენ რომელი არის დასადები რომელი არა სტოქსაც ყიდულობენ და ესეთ პროდუქტებს უკეთებენ იმას რა ქვია მარკეტინგსაც ყიდიან რა ესეთ პროდუქტს, ანუ აძლევენ საშუალებას, ბევრი ადგილას არის რა ერთი ამერიკის მასშტაბით, ხო, ამერიკის მასშტაბით ერთი მე მგონი 10 ქალაქში არის მაღაზია. უფრო ტექნოლოგიური ალბათ ხა? არა მარტო რა, აი მაგალითად როგორი ის იყო, იცი, უფრო როგორი ის რაღაც თანამედროვე რა, აი საბანი იყო ეგეთი. გრავიტი, ანუ გრავიტი როგორ არის ქართულად? გრავიტაცია? გრავიტაციული საბანი ქვია და არის შედარებით ანუ ძიმეა და რო წვები გაცება სიმძიმესავით და თურმე ეს რაღაც ძილს უწყობს რაღაც კატასტროფულად. სხვა გზა არ გაქვს. ხო რა. ძალიან ვერ გამოძრავდები. ხო ძალიან ბევრი რაღაც რა, ანუ ეს კალამი რომელიც პირდაპირ წერდა iPad-ში შენი, ანუ რეულზე წერდა iPad-ში პირდაპირ. ეგ ნუ ხო. ხო, ნუ ანუ ბევრი რაღაც. ბევრი ის მგონია მანდ რო აი ჩავარდნელი პროექტები რაც არის. ალბათ ეგეთებიც არის ბევრი, მაგრამ ეგეთებიც არის რა, მაგრამ რატომ მიუბრუნდი ამას რაღაცა? რაღაცა ზოლაპარაკობდი. ვირტუალურ ხატვასთან დაკავშირებით გითხე, მე რა გამა. აა, ხო, და ძალიან ჯიგარი ხარ. ძალიან მაგარი რა იყო ეს? რა იყო ეს? ესეთი ჩარჩო იყო. ანუ ძალიან მარტივი იდეა ეგეც რა, მაგრამ იმის რა ქვია, ნახატის ჩარჩო და შეგნით შეგიძლია ახალ ნახატები ატვირთო რა, ანუ რა და ეკრანია რეალურად და შეგიძლია რომ შენ სახში გედდოს, ის ანუ შენთვის რო თქვა, რაღაც რო დახატო. ვირაში ერთხელ გავიკეთე ნანახლება. აპდეიტი, აპდეიტი გავიკეთე. ხო, ანუ მარტივია ხა ეგეთი ისინი რა, მაგრამ აა ვაფშე ყველაზე მაგარი რა იქნება, იცი? მე რო ვიყიდო, ანუ ეხა მე რო ვიყიდო, იქ რო იყიდებოდა და წარმოიდგინე შენი ისა რა, ჩარჩო სიტყვაზე მე რო დავკიდო და შენ როცა მოგინდება და ახალს ახალ და უცოდრო შეიძლება გავიღვიძო და გამოვა და ახალი რო დავხდეს რა
ძალიან მაგარი არ იქნება მართლა. აი ეს აპდეიტი, როგორც მოგდის ავტომატიკზე როგორ გაკეთებული და ისე და Wi-Fi-ზე. ისე ნახატები ეცლებათ ხა? Wi-Fi-ზე თუ ერთდება ავტომატურად რო ანახლებს, ეგრე იქნება. მართლა მე მგონი ძალიან კაი ის იქნება. აი ხედა რა. ჩემ პირადი დევაისი უნდა გამოუშვა ანუ. არა, დევაისის ხვისი იყოს კაცო. ან შეიძლება პრინციპში შენი დევაისი. რაც უფრო მეტ პლატფორმაზე იქნება, ანუ გეგა მე ხარა პროდუქტის თქვა, ეგ პროდუქტია. просто გავრცელებული იმდენა ჩარჩოზე რამდენი გაიყიდა აი პრინტებს როგორც ყიდი ის უნდა გაყიდო ეს ტიპიც და ყველას უყიდი ეს ახში კვირაში ერთხელ ასე მოგინდა აპდეიტები მეღოთი და მაგით შეფასდება ზუსტად არტისტი რომ რამდენად ერთი რამდენად ხშირად მეორე რამდენად თანმიმდევრული ის იქნება ანუ აუ კიდე მაგაზე მაფიქრე რომ ერთი კვირა ახალი ფოტო არ დავიხატო და ერთი კვირა ახალი ფოტო ამარა ან როგორ ის უნდა მისცერა, ან უცბად უნდა ტიპს ეს ნაკეთი აქვს, უცბად ერთი დღით ამოხტა ეს რაღაც ახალი შენი ნახატი რა და ვა მოწონს და არის 3 საათით მარტო. თუ უნდა იყიდოს მაშინ. აუ, კიდე რა შეიძლება, იცი ტიპს შეიძლება ისეთი მე ვფიქრობ ისეთი hardware შეიძლება იყოს, რომ თუ არ მოწონს შენი ახალი ნახატი, დააყენოს ისე ძველი და ქონდეს შენი ძველი ნახატი. ხო, ეგეც ეგეც შეიძლება იყოს, ანუ არა? ანუ თან უკვე ისეთი ხარისხის ეკრანები. და მაინც ჩემი ნახატი, როცა შეუძლია ნებისმიერი ვიღაც ტიპი. შეიძლება ეგეთიც იყოს, რომ ბევრი სხვადასხვა არტისტი იყოს და არჩევა შეეძლოს. ანუ iPad-ი გაქვს კედელზე, ჩათვალე და პროსტა მარტო ხელოვნების მიმართულებაა რა და სხვადასხვა იმედი. iPad-ი არ იქნება, კაი, უნდა იყოს Kindle-ი, რომ თავისი ანუ ფერადოვნებაც და ზანულობა. არა, მაგარი ეკრანი უნდა იყოს პირიქით, ანუ რა ის უნდა იყოს iPad-ი და ასე. აი ეს ნიუ ჩარჩოში ჩასმული რაღაც ფოტოები და Kindle-ში თეთრი მარტო. მას რა ქვია? ჩანჩქენები ძალიან მაგარი მეგონი მეგონი არტისტებს ახლა ძალიან მაგარი იდეა მივაწყოთ და მე თორეო ინ დაიჭერს ეს წაიღეთ წაიღეთ ვისაც მოგეწონა აი კიდს ხო აქვს ის შეგრძნება რომ როცა კითხულობ აბსოლუტურად წიგნის ეს აქვს რა უბრალოდ არანათებს ხო, არა, შავთეთრი არის, მაგრამ აი ეგეც ის ხო, ეგ უნდა კონდეს. ანუ ორგანულობა ნახატის გაკრას ყველაზე მაგარი ის არის, რომ ცოცხალი ნახატი გიკიდია რა, ანუ ეს მაგასთან მაგრამ ეკრანში გაკეთებული რაღაც ნახატი ამუღამი აქვს რა. ხომ დღეს ისეთი ეკრანებია და ისეთი ხარისხებია, რომ მე მაგის პრობლემა არის. ეგეც არის, რასაც გინდა იმას მიაღებინებ, თუ გინდა ნახატს და ამსგავსებ, თუ გინდა. და და ეგ ნუ არ არის, აი ღირებული არ არის რა. კაი, შემოვაგდეთ იდეა. კაი, იდეები უნდა გავაზიაროთ ხოლმე და რა თქმა უნდა. ექნება ვიღაცა რაღაც უკეთ მოიფიქროს. თქვათ ახ ახალი, აი ეს რა ქვია, ახალი რა გავიგეთ ზოგადად ბოლო. ბოლო ხანი არ შეკრებილართ და ბოლო 2-3 კვირის მანძილზე. ახალი, მოდი მოგეგა იყო ვინც არიცეთ ბოლო 3 კვირის განმავლობაში ამერიკაში და მე ზოგადად ეგეთ დავაკვირდი რომ ამერიკაში რომ ბრუნდები ხოლმე სულ რომ ერთი კვირა იყოს ანუ რო ჩამოვდივარ ვიწყებ ახალი რაღაცების ცდას რა მართლა ახალი რაღაცის ჭამას ახალ ვარჯიშს ახალ იმიტომ რომ ნუ ხვდები რომ ხო დაბრუნებულს იმიტომ რომ ხვდები რომ ისინი ნუ მაინც წინარიან ახლა მე ხა ამერიკაზე მაქნა შეიძლება სხვა ქვეყანასაც შეიძლება ჩინეთში წახვიდა და რაღაც ეგეთი იქნა და მოგვიყევი რა ნახე ეგეთი და რას გაგვიზიარებდი აი მაგალითად ძალიან მოკლე მაგალითს გეტყვი რომ კოპენჰაგენში ისე გამოვშტერდი ამ ველოსიპედის კულტურაზე რომ რო ჩამოვედი მეორე დღეს წავედი ველოსიპედი ვითხოვე ჩემ მეგობრისგან და ორი დღე ვიარე ორ დღეზე მეტი ვერ გავკაჩი აი, ყოველთვის ეგრე ხდება ხოლმე რა, ჩვენც ახლა ბოდიში შეგეწყვეტინე, სადმე რომ მივდივართ ხოლმე მეგობრები ვიყავით, წელს დასული ერთად 6 გოგო რა. რა ჩამოვედით აი ბიზნესით, ამით რომ ეს უნდა გავაკეთოთ, ეს უნდა გავაკეთოთ, აი ეს ქნათ, ეს ქნათ. ეფორიაში რო ხარ და მე რა. უნდა შეიცვალო რა. აი ეგრე ხდება, თორემ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოგზაურობა მაგმხრივად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან. ანუ დაბრუნდე და მე რა იმის ანუ სანამ რაღაც ჩემ რაღაც გამოცდილებებზე გადავა პირველ რიგში დაგეთანხმებით მაგას მოგზაურობა და მგონი რომ საქართველოს ბოლო დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რაღაც რაც გაკეთდა იყოს ქუთაისის აეროპორტი რამაც საქართველოში ადამიანებს მისცა საშუალება რომ ანუ ბიუჯეტურად შესაძლოა დაბალ ფასად იმოგზაურო როგორც ქართველებს ისე ტურისტებს და აქეთ რა თქმა უნდა ტურისტებსაც ანუ ეს არის გაზიარებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი საშუალება ძალიან მეორე ორი რეალიზაცია ვიზა ლიბერალიზაცია ეგორია ხო ე პირველი ვიზა და ვიზის ამბავს მოყვა ქუთაისის აეროპორტი და ე ბუმი ანუ მართლა ყო ერთმანეთის გარეშე ეგორი არ გამოდის ვიზა რო გქონდეს და ვერ ისე ძვირი იყოს გაფრენა რომ ვერ მიფრენა და რადგინდა ვიზა და იაფი ფრენები რო იყოს და
ვერ მიფინავდე, ანუ ვერ ჩადიოდე იქ. რაღაც ისტორიას ფოდიში, უცბად ვიტყვი, ძალიან რაღაც ისტორია გავიგეთ, წინა კვირას რო ვიღაცა 5 ევროთ გადაფრინდა პრაღიდან კოპენჰაგენში. Da magis gamo tsavidnen pragashi ro enakhat kopenhageni rats kartvelebi da egeti kho egeti dilebi ro ari me arazdros ar mimartsleps kholme ra am vizeritats ertad ertkhva namqopi qela qidulos kholme ragats 50 lari 50 lari dagegi dikhar ganskhoveba agar podish gege podish ara ara gats ravodzo saupa dikit anu egari ანუ ახლის ძიება არის რა ის ან ჩვენ ალბათ მაგის გარშემო ტრიალებს ძალიან ბევრს რა მაგრამ ეგ კაი კაი მესიჯია ჩვენ არაზოს არ გაჩერდეს თუ ახლის ძიებაში იყავი რა ეს გადაცემას თუ პოდკასტზე ზუსტად მაგას ხომ ემსახურება თქვენი კი რა ანუ დავიჭირეთ რა ეს ჩვენი აზრი ქართული აზრი დღეს ტრიალებს იმის გარშემო რომ ჩვენ გადმოსახედიდან გაჩერდება მეტი ახალი და მეორე ანუ იცი რა, ალბათ გემოვნება გიყალიბდება რა, რა, ანუ ანალიზ უკეთებ რა მოგწონს, რა არ მოგწონს და რაღაც გადახარისხებას აკეთებ ყველაფერს და მე მიდიხარ იქამდე რომ რაღაც გემოვნებაც გიყალიბდება უფრო ესეთი რა. არჩევანის საშუალება გეძლევა რა და ტრადიციების კუთხითაც ეგ გონია რა რომ მიდიხარ იქით და ნახულობ რაღაც ახალს, ან ახალს არა იმათ ძველსაც აქაც ჩამოდიხარ და საქართველოს დღემდე მოვიდა ისე რომ ძალიან ბევრი რაღაც შევინარჩუნეთ რა და ერთ-ერთი რაღაც არ მინდა ისეთ რაღაც დეტალებში გადავიდე, მაგრამ ერთ-ერთი რაღაცაც გონია რომ ჯუნგლების კანონებით არის ტრადიციებშიც რა, რაც გაუძლებს დროს და ჩვენია უნდა დარჩეს, რაც ვერ უძლებს დროს ის ბუნებრივად გადარჩევადი იქნება და ვერ ეს ამ ყველაფერს კარგი და ცუდი რომელია და რომელი კარგი და ცუდიც კი არა, რომელი არის დღეს რელევანტური, რომელი არა, ამას უკვე რაღაც ეს სოფლიო კარნახობს რა, რაც მეც ვნახავთ, რაც მეც ვნახავთ, მით უკეთესი რა, ცოტა ძალიან ისეთი წამივიდა რაღაცა მონოლოგი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე მართლა მოგზაურობა რა, ნომერ პირველი არის თუნდაც იმაში რომ ინსპირაციის მიღება, ანუ კი საქართველოშიც საკმაოდ ბევრი ადგილი მაქვს ჯერ კიდე სანახავ და ყოველწლი რო ცდილობ ხოლმე რა სადმე რო წავალ საქართველოსში ახალ ახალ ადგილებში ვიარები ნახო ხო მაგრამ აი ის შინაგანი მოთხოვნილება მაქვს ხოლმე რა განსხვავებული გარემო განსხვავებული სოციუმი აი რაღაცა იმ მარტო რო ხო იმიტომ რა იგი უფრო საინტერესოა ხა ასე თუ ისე ერთ რეგიონში წახო თუ მეორეში კი რა თქმა უნდა ყველას თავისი რაღაცა მახასიათებელი აქვს, მაგრამ მაინც საერთოა ქართულია რა და რომ მიდიხარ სადღაც განსხვავებულ სრულიად განსხვავებულ კულტურაში შორ საქართველოდან იმას ბევრად მაგა ბევრად საინტერესო ისიც უფრო საინტერესო ხდება, ესეც შენთვის უკვე რაღაცა გადაფასება ხდება ქართულისაც რა, სხვადასხვანაირად უყურებ მე რაღაცებს გააფასებ რაც თავარია მე სხვა შორის ის მქონდა 2 წლის წინ ვიყავი უკრაინაში ოდესაში რა და რო ჩამოვედი საქართველოში თუ ის წლის წინ 2 წლის წინ 2 წლის წინ არის ყველა შეიძლება 1 წლის წინ არ მახსოვს ხო და საქართველოში ჩემ სუ დავაკვირდი რაში რომ საქართველოში რო ვიყავი ვიძახდი რომ აი ეს ცუდად არის ეს ნეგატიური აი წინ ვერ მივდივარ თავს და ოდესაში მოხვდი და ანუ მივხვდი რომ როგორ წინ ვარ ძიცი რომ ძალიან წინ ვარ მართლა რა და ყველაფერი არის შედარებით ხე რა თქმა უნდა ამერიკას უნდა შეედარო იმიტომ რომ თუ გინდა რომ გამიუნჯობესო თავი ამერიკას უნდა შეედარო და მაგრამ თავმა დააფასო რა იმიტომ რომ დაფასების გარეშე რთულია რა ოპტიმისტად დარჩე და რაღაცა პოზიტიური მხარე დაინახა რაღაცები გვაქვს მართლა ესეთი კარგი ღირებული რომელიც ძალიან მაგარი. ანუ პირიქით ის რა არის? და გააჩნია რა არის მან თავი мотиваცია რა უნდა შეცვალო რის ვის მაგალითზე და რის მაგალითზე რა. ეს გინდა თუ არა მარტო ამერიკული, გინდა თუ არა მარტო ევროპული, ესეთი ხებები. ხო, ეგ არის კრიტიკები არის ზუსტად ხო, მრავალფეროვანი უნდა იყოს რა აქეთიქით რა და იმიტომ ჩვენ ჩვენი იდენტობა რეალურად გვაქვს ქართული რა, რომელიც რაღაცას კი არ უნდა მოვარგოთ, პროსტა ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ყველა უნდა დაუხვეწოთ ალბათ. ხო, ადამიანს ეგრეა. ზუსტად იგივე როგორც ქვეყანაზე, ადამიანს თუ ყავს ერთი მაგალითი, ერთი როულ მოდელი, რომელსაც ბაზავს ყველაფერში და რაღაცა მიყვება, რა თქმა უნდა, ჩაკეტილი და შეზღუდული იქნება რა, და როცა ბევრი სხვადასხვა ადამიანს უყურებს და იმათგან კაი რაღაცებს არჩევს, ალბათ ყველაზე მაგარი ქვეყნისთვისაც ეგ იქნება უბრალოდ ჩვენ ისეთ რეგიონში ვართ, რომ რთულია რა. აქამდე რთული იყო ყოველ შემთხვევაში, რომ
არ მინდა მოკლედ პოლიტიკურ თემებზე საუბარი, მაგრამ პოლიტიკური რაშუაში უბრალოდ ისე არის ყველაფერს რაღაც დოგმატურად არ უნდა უყურებდეთ, ყველაფერს კრიტიკულად, ანუ კრიტიკულად თან ღია თვალით უნდა უყურებდეთ. რა ამერიკაშიც ძალიან ბევრი ნეგატივი არის, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ მაგაზე კონცენტრაცია მარტო რა, რა, რა თქმა უნდა, იქაც ნეგატივი ახლა რა პოლიტიკაში ვარ გადავიდა სახელმწიფოების წყობაზე რა, ანუ ახლა დემოკრატია, დემოკრატიაშიც ძალიან ბევრი პრობლემა არის. უინსტონ ჩერჩილი ედვარდ სნოუდენის ეპიზოდს მოუსმინონ და ყველა მიხვდება ამერიკას რა პრობლემები აქვს, ანუ რეალურად დემოკრატიის ნაწილი. ხო, არა, ანუ ამიტომ ყველაფრიდან გადმოკოპირება არაფრის არ მუშაობს არასდროს რა. სწორი მაგალითები ელემენტი უნდა შეიტანო. ერთ-ერთი გადმოკოპირება რა. რაღაც უნდა აიღო, იმას ანალიზი გაუკეთო კრიტიკულად. Да. Ну, моргу ქართულ ავთენტურ ორგანულ რეალობას. ზუსტად რა. За, чем визит რომ მეუბრუნდეთ, თუ მინდათ, ანუ რომ არ მოგახვიოთ რაღაცები თავს და თქვენ და რაღაც ისეთ დეტალებში არ გადავიდე, ჩემი რაღაც მოგზაურობის ყოველთვის ის აზრი ის მაქვს, რომ საბედნიეროდ უცხოეთში ბევრი მეგობრები მყავს და საინტერესო, თან საინტერესო ადამიანები რა, ვინც საინტერესო საინტერესოდ მოღვაწეობენ და მე მაქსიმალურად ახლა სოციალურად აი Facebook-ზე არ ვარ იქ და ვერც ახერხებ რა აქედან ახლა რომ სულ კონტაქტზე იყო ამერიკაში, ევროპაში, აზიაში ან მეგობრებთან ძალიან რთული არის რა, ამიტომ საკუთართან ვერ ხარ ახლა უკვე. მართლა განსაკუთრებით თუ დროის განსხვავება არის დიდი, ძალიან რთულია რა რაღაცა ყოველთვის. ხო და ჩემი მთელი აზრი ის არის რომ ჩავდივარ პირველ რიგში ამ ჩემ მეგობრებს შევხვდე და რაღაც ახალი გავიგო, მაგრამ ჯერ ისე თვითონ აღშვებიან და თან მათგან რაღაც ახალი მივიღო, რაღაც ვიყვებ. მეც რაც თუ შემიძლია რომ რაღაც ახალი და კარგი გავუზიარო, მეც გავუზიარო. ამ გაზიარებაში მე მაგრა ანუ ვიყვებები რა ამით რა და მერე კიდე სულ ვცდილობ და ვითარდებ. მე მგონია რომ ვითარდებ. ანუ ვითარდებ რომ უზიარებ და სხვა ზუსტად ხო. თან ეგ არის სულ ამას ამბობთ რომ აი გაზიარება არის ყველაზე მაგარი საშუალება, რომ რაღაც ანუ არც ბრობალი არ, ჯერზეთ ისეთ ინფორმაციას გაიგებ, რომ საერთოდ შეიძლება შენ რაღაცაზე მუშაობ და გამოგონ რაღაც ბორბალს აღარ გამოიგონ და გეტყვის ვიღაცას დაგაკავშირებენ და აი უცბად აი ხა მაგალითად იქ რო ვიყავი ამერიკაში, ეს კოლაბორაციაზე მაგას ვსაუბარე, ჩემ მეგობარს შევხვდი, ისიც რაღაცა ტექნოლოგიების სფეროში არის, მეც რაღაცას ვცდილობ რო იქ რაღაც პროექტი ავეწყო და რომ მოუყევ ეს ყველაფერი დეტალურად გავუზიარე, ტელეფონზე ვერც გავუზიარებდი ამდენს რა, ვიჯექით თან ღინოს ვავდით თან ჩვენ მეგობრებს სახში ვიჯექით რაღაც თან ხუმრობდით ამ გაზიარებაში უცბად ისეთი რაღაც მითხრა ინფორმაცია და ისეთ ადამიანს დამაკავშირა რომელიც მე ძალიან გამომადგება შეიძლება მეც იმ ადამიანს ამიტომ ეს კონტაქტებიც და თან რაღაც მზაობა გაზიარებისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რაღაც მაგიტომაც ჩამოვედი ახლა ძალიან დამუხტული რომ იმდენ საინტერესო ადამიანს შევხვდი ვისაც ვიცნობდი და უბრალოდ გავიგე სიახლეები მათგან ან იმიტომ რომ მათ შევხვდი და რაღაცებზე ვისაუბრე დამაკავშირეს კიდე ბევრ საინტერესო ადამიანს და ეს იყო რა მთელი პროცესი ეს იყო რა სიახლეების ძებნაში ხო ნუ სოციალური ცხოვრებაც ხო მაგიტომ მნიშვნელოვანი რომ ჩაკეტელი თუ ხარ შენ თავთან და არ ვიცი კარსად არ დაგიხარ და არავის არ უზიარებ. გაზიარება ძალიან საჭირო არის. მეორის მხრივ რა პროტესტებთ იმას, რომ ჩვენს ინფორმაციას იყენებენ და გვაზიარებენ ყოველთვის ყველა. ხო, მაგრამ ეს ბუნებრივი, ეს უნდა იყოს შენგან მოდიოდეს. მე ჩემი ნებით ვაზიარებ ამ ინფორმაციას და ესენი არც გეკითხებიან ისე იგივე. არ გეკითხებიან, მაგრამ იმ terms and conditions არავინ არ კითხულობს რა, ანუ რა. Yes, ოღონდ გადახვიდა შემდეგ იმაზე. ანუ ასე ვთქვათ, თანხმობას აძლევ. ეს არის ერთი არის ნებით გაზიარებული, მეორე არის უნებლიეთ გაზიარებული. ის არის თუ ამბობ რა ნიშნულოვანი არის გაზიარება, იმასაც ხომ და უხსნა რა. აი, ის უდა ხო და გააჩნია როგორ ანუ ის ყიდულობს ამ ინფორმაციას, რომ რაღაც კვარავს რეალურად. რეალურად ხო და არის თან რაში, აი რო გეკითხებოდეს, რომ აი ამას ამ კომპანიას უნდა შენი დატას ყიდვა, ალბათ ყველაზე სწორი ეგ იქნებოდა. ხო, ანუ არასაჭირო რაღაცებს, ანუ შენთვის არ ამ ნიშნულოვან რაღაცებს აზიარებენ, ისეც რაც ყველაზე ანუ იცი როგორ რაღაც არის, ანუ სხვა ისეთ რა, შენ დაუკითხავდ აზიარებს, ყველაზე თავი ეგ არის რა, ანუ შენ როცა სხვა ადამიანს უზიარებ, ხა თქვენთან ეგ არის შენი უფლების დარღვევა, ეგ არის მარტივად რო თქვა, ეგ არის ყველაფერს რო თავი გაანება, როგორ ინფორმაციაც არ უნდა იყოს სენსიტიური, არა სენსიტიური, ვიღაცა არ გეკითხება და შენ რაღაცას შენ საკუთრებას შენ საკუთრებას ეგეთ რო ანუ მოსწონს რა ეს ჩაკეტილი ესეთი
ცხოვრება არის გასაგებია. მაგის არჩევანი უნდა გქონდეს ეგარი საბოლოო. თორე ერთ-ერთი მიმართულება ამ ისე რაქויა დატას კონტროლის კუთხით არის ის, რომ რა გაგ დასამალი. ანუ რატო რა გაგ დასამალი რა. აი მე სულ მაგას ვამბობ ხოლმე სხვათა შორის რა, ეხა ინსტაგრამი არც ინსტაგრამი არ მაქვს დახურული და Facebook-საც არის ხოლმე რაღაც პოსტები, რომელსაც ვდებ მარტო მეგობრებრი სივრცეში, რაც მართლა ჩემს აი რაღაცა პირადულ რაღაცებს ახება და არის ისეთ რაღაცები, რასაც public-ზე, ანუ თავ ხოლმე და ისევ აზიარებ რა, იმიტომ რომ ხვდები რომ ძალიან ბევრი ანუ მეგობრობის თხოვნა მომდის და ვერ ვიმატებ ახლა, არ დავიმატებ ისეთ ადამიანს, რომელსაც არ ვიცნობ რა პირადად. და შესაბამისად ვფიქრობ რომ ეგ რომ ეკითხებიან აი რატო გაგღია დახურე რა, ანუ აი მართლა რა მაგ დასამალი რა, მაგ თვალსაზრისით მით უმეტეს ანუ არ ვეწევ ისეთ არანაირ ცხოვრებას, რომ რაღაცა ვინმესგან ხო ვინმესთვის და მით უმეტეს რაღაცა ესეთი იყოს, რომ აი რასაც რაც დასამალია იმას არ დავდებ მინიმუმ რა, არ გავაზიარებ ესე. ხო, ნუ ისე როგორც აკეთხია, ანუ შენი Google-ის ძებნის ისტორია თანახმა ხარო გამოიტანო? აი დასერჩი ამაჭაც. ჩააგდე ყველაფერს მოიყრეს. არა, არა, არა. შენაც ჩაგიწერია. მე რაც ეგ სხვა საკითხია. ეგ არის, ეგ არის. ანუ ეს ეგ არის, ანუ შენი დატას მზად ხარ ეხა რომ აი კამერაში აჩვენო რა გაკ. ანუ იგივე რა, ეგ რა შენ ეხა ალბომში რა ფოტოებს გაკ, ეგენი გასა. აი ეგ საჭირო არის საერთოდ, აი რაში უნდა გამოიყენოს ვიღაცა. ხო და ვიღაცა შეიძლება გამოიყენოს. მაგარი სტატისტიკა შეიძლება. ანუ ჩემი თორე ზოგადად ვიცი ეხა ვიღაც ტიპი თბილისში ყველაზე მეტად დასერჩვადი რაღაც რა, ანუ რა არის რა, ანუ ბევრნაირი სტატისტიკა შეიძლება იყოს. შენზე პირადად კი არა, იქ მუსაკებურიაზე კი არ იქნება, რომ მუსაკებური ამ დაძებნა. შენ ხარ კოდი. აა მე ვარ უბრალოდ საშუალება, რომელიც იმათ ვიღაც კომპანიებს აძლევს რაღაცა და შენ ხარ მე უშუალოდ აპარატი, რომელსაც მე უკან უბრუნებენ იმას, რომ აი შენ რო იქ მოძებნე ის, რა მე რე გიბრუნებენ, რომ აი შენ ალბათ ეს პროდუქტი დაგაინტერესებს. ეს ხო ისედაც ხდება ეხა. მაგას ვამბობ. ანუ შენ და რაღაცა ერთი რო ანუ უბრალოდ შეხვიდე რომელიმე საიტზე, რეკლამის ერთ-ერთ საიტზე, მე რა ვშო, ანუ გიყრის მსგავს სხვადასხვა რაღაცა. მაგაზე საუბარი ზუსტად, ეხა მაგაზე საუბრობ ზუსტად, რომ არ ხარ რა დაცული რა. რატო უნდა იცოდნენ რომ შენ რაღაცა ეგ დაცულობა არის, პირიქით რო გთავაზობს, უფრო არ გიმარტივებს რეალურად ცხოვრებას. ხო, აი გარი, ეკითხვა არის რა, ხა რა უფრო გიმარტივებს, ხო, იქნება ისეთი რაღაცა, რომ არ გინდა რომ რაღაცა. საინტერესო იქნება ვინმე ისეთი სტუმარი როიჯდეს ხა ჩვენთან და ვინც აი ტექნოსფეროში მაშინ მაგარი გარკვეულია რა და იცის აი კუკიზ რო واردება რა სტატისტიკა მიაქვს და აი ისე ამოღება შეიძლება და მე როგორ ზიარდება იყიდება თუ რაღაც უფლება ჭირდება სახელმწიფო რაღაცა მისგან ორგანოებისგან. აი ეგ მაგარი საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ეხა სადაც ვართ გაუკვალავში არიან გადასულები მართლა. ანუ როგორ რაღაცა იყო, იცი ერთ-ერთი მაგალითი, ერთ-ერთი ფრიკონომიკს პოდკასტზე უსმენდი, ეგეც იმას რომ ერთ-ერთი პირველი ვინც აი ამ დატას გამოყენება დაიწყო არის იყო ის რა ქვია, ტარგეტი რა, დიდი ქსელი ამერიკაში იმის სხვა საოჯახო და იმის გამოყენება. საყოფაცხოვრებო პროდუქტების და გოგომ ბავშ შვილმა მოჯახში ინტერნეტში ეძებდა იმას რა ქვია, იმას ტესტს იმის რა ქვია, ორსულობის ტესტის იმებს რა, ტესტერებს რა, არა იმას ტესტერებს რა, და ეტყობა ინტერნეტში ჩაწერა რაღაც ეს დატა, ნუ ეტყობა რაღაც დიდი რაოდენობის დატა დაუგროვდა ამ გოგოს და ტარგეტს ეს ინფორმაცია რომ მივიდა ხო არ იცოდა რომ რაღაც მშობლებთან ერთად ცხოვრობდა და დაუწყეს იმის რა ქვია, კუკიების ამ ბავშვის ის რა ქვია პროდუქტების რეკლამა ამ ოჯახზე მოკლედ დაიწყეს ის და გააგიჟნა ისინი შობლები ასეთი ორსულად არიან და ანუ რაღაც ეგ არის შემოჭრა არის შენ პირად ცხოვრებაში რა, ანუ რა ზედმეტად რეკლამირება არის. ხო და მაგიტომაც არის რომ კი მაგარ საქმეს აკეთებენ რა თქმა უნდა და გაგვიმარტივოს ცხოვრება Google-მაც და Facebook-მაც, მაგრამ რეალურად ძალიან საშიში. მაგრამ საბა მომდენო თემა ამას უნდა გაიკეთოთ რაღაცა. კი, საინტერესო ვიღაც ოღონდ ვიღაც გვინდა ვისაც ეს თემა კარგად ესმის ხო. ანუ ბევრი ეგეთი მაგალითი ხა მე არ ვარ მაგის ექსპერტი, ამიტომ ვერ მოგიყვა, მაგრამ ბავშვზე რო გადახვიდე რა, ხა ბავშვი ხო ვერ ანალიზებს რეებს ეძებს რა, ანუ რა და იმის ხელსა ტელეფონზე შეიძლება რაღაც დაძებნოს და ანუ იმის ტვინი ხო არ არის ჯერ ისე ჩამოყალიბებული, რომ იცოდეს რა უნდა რა და ანუ ამ რეკლამებით
გადაწყვეტილებები მიაღებინო, რა, რა. შენთვის კაია. ხო, მაგრამ ბავშვებისთვის არის სპეციალურად, ახლა ჩემ შულს მაგალითად YouTube-ი, ჩვეულებრივი YouTube-ი არ აქვს. Kids YouTube-ი აქვს. ანუ შეგვიძლია არის და აბსოლუტურად ყველაფერი ხდება მშობლის ნებართვის ამეთ. კი, მაგრამ წარმოიდგინე თავში, ეხა არ ვიცი, 12 წლის ბავშვს ხო შეიძლება ჰქონდეს iPhone-ი და რაღაცა დაგუგლოს და იმ დაგუგლულის საფუძველზე ისეთი რეკლამები ამოუარდეს. რა რაღაც ისეთი გადაწყვეტილება მიიღოს რა, არ ვიცი. ხო, კონკრეტულ. მან არ ხდება ეგ დაცვა ასაკობრივი. მოდი, ექსპერტს მოვთვლით. ექსპერტი მოვიყვანოთ ვინმე. მე ჩავირთოთ ვინმე ექსპერტი ამერიკიდან. კონფერენს კონკრეტულად. და ექსპერტი. კი ბატონო. ერთი-ორი ადამიანი გამოხსენდა უკვე და საინტერესო ეპიზოდი იქნება ძალიან. საინტერესო თემაც არის საკმაოდ. ბევრი კითხვები გაჩნდა. გაჩნდა უკვე ხო და რა. დღეს რაღაც ცოტა ბევრ თემაზე ეს კონკრეტულ რაღაცას არ გავყევით, ბევრ თემაზე ვისაუბრეთ. მაგრამ მე მგონი ძალიან მაგარი სტუმარი გვყავდა და კიდე ბევრჯერ თუსრული გიქნება. ეს სკამი თავში. შემოგეკიდებით ხოლმე. მოდი ხოლმე და ვისაუბროთ ძალიან ბევრ სხვადასხვა თემებზე. დიდი მადლობა.